მინი ოჰო, აუ, სად გადმოდიხარ, ბაბას გაფიცე. შენ ქვევით თუ პირდაპირ? აი ეს შეკოთა 3 ლარი უნდა ყიდდეს? აუ, სად წავედი ბიჭო? მოგეფერები არ გვარ გინდა, მოდი. იგივეს აკეთებს, რაც წინას აკეთებდა. ეხა ორს მაძლევს და ალბათ 8 ლარად და 40-იანია ჩართული. 40% რამეს ნიშნავს საერთოდ აქ? წავიღოთ, აი კიდე ანუ 5 და 55 წავიღებ, ერთი შეკვეთა არის. 12 ლარი ან ოთხ შეკვეთა ჯობია. მივიდეთ მართავ. ცოტა მალე ძმაო რა, მარცხენა ზოლში მიდიხარ, რომელიც უხვევს. GoPro ხო ჩართულია? იმედია რომ კი. გამარჯობა, 817 ნომერი მინდა. ეს არის? მანური კობდარი ვაკე. ავიღოთ ეს. 1 პლუს ერთი შეკვეთაა, 13 ლარი. ხალხო, მოწევას გავანებეთ, თავი შეგიძლიათ მომილოცოთ. უკვე თითქმის 45 წუთია. ანუ სიგარეტის განებებას ალბათ მარტივად ვიზამ, მაგრამ აი ყავას რა უყო ეგ არ ვი. გაზეთის გარეშე ყავა არ დამილევია. ოპა, მოვედით. ეს ნომერი მინდა. კუბდარი არის ერთი ცალი. მადლობა. მოდი კუბდარი ქვევით ჩავუდოთ. და ვაფშე კუბდარს ამას თავზე გადავაფარე, არ გაიხსნას რა. ხდება ხოლმე. ვიცი Google მაპირყლეობაა, პროსტა ძალიან მიშავლი ვარ რა და მეზარება გადაჩვევა რა. მქონდა ჩართული მართლა ხმარობდი რა. ტელეფონო გამოცვალე, მაპი შევცვალე და შევცვალე რა დარჩა დიფოლტი რაც მივხვდი სადაც მივიდივარ, მივხვდი. რო შედიხარ კოსტზე და რო გამოდიხარ მაშინაც რო კოსტზე. ეს ხო სმარტი იყო. ოკეი, არის B2. ეს უნდა იყოს B1. აჰა. Dave. კარგად. რაღაც კიდე მომც 4 და 54 შეკვეთა არა ვარ ძმაო. მიუხედავად იმისა, რომ გზაზეა. გოლი გაიტანა ვიღაცამ. ყვიროდნენ. მგონი ესპანეთ. ბილიარდ კლაბ მეტეორ. აი ძმაო, ბილიარდ კლაბში მივდივართ. მარშალ გელოვანზე გავიდე, ხო? ხო, ეგრე უნდა ვქნა. შეიძლება ვაფშე წერეთლით წავიდე. მევასება წერეთლით რომ მივდივარ რა. ბასლანში დავდივარ ხოლმე სულ და. რო გამოვდივარ, სულ ქარია რატო აი სულ ქარია. რა ჭირს ამ შარვალას ვერ გავიგე ძმაო. იმას რა ჭირს ესე მოპედზე? დახმარება ხო არ გინდა რამე? არა, არა, ცოტა სევა. ია 1000-ია მეგონი. აუ ძალიან თესლი ხმა აქ. მარჯვენა მხარე იყო სველია და მოვდიოდი ნელა მაგ მონჩში. ჭა მე ხა მგონია რომ შეკვეთა არ უნდა ამეღო. ძალიან კაი ხანია მოვდივარ. უნდა იყოს რამე საბილიარდო, ხო? უიჭალი ეს არის. მეტეორ. შენი დედა შევეცი. რა წამექცა მოპედი. მეტეორი რო არის მანდ ვარ ეხა მოსული. აი, მან ამბობს და ბარის სტოიკასთან ვიქნები ჩემს. გამარჯობა, ლუკაძე იყო შეკვეთა. არა. ავედით. ავინე ხომ ამას დავაჯექი. მე მაქვს დადიანზე 14 ლარად რა, ხო მზად არის. ავიღოთ ეხა ქუთე. ქარი მარგი, აუ მაიცა რას მოდის ე? რა უბრუნდე უკან ზევით იყო ის. ოპა. 867 მინდა. მადლობა. აქ უნდა შევიდე, ხო? ბრუნდებით ეხლა ისევ გურამიშვილზე და იქიდან გავყვებ ბოლომდე. არ ვიცი ეხლა მან როგორ ისმის, მაგრამ აი აქ იმენა ყველაფერი მიაქვს. და მე ისე დავდგები რა სინემატოგრაფიულად რო გადავიღოთ ეს თვათ. დავაი აბა. აუ, მინდა ღამ და ოჰოჰოჰო. ამოუსრიალდა ბიჭო. მაგრად გადარჩი ძმაო, ვინც ხარ არ ვიცი. მე ეხლა წინ აქ არ მინდა რომ დავდგე რა. მოტოთი რო იყო ბაზარი არ არის, გავასწრებდი ამათ, მაგრამ ამით ეს მერსედესი სად მოდის? არ გინდა ძმაო, არა დარჩი მოდი. აქედან არ უნდა ავიდე მე მგონი. აი აქედან გავიდეთ თუ გზა იყო გასასვლელი. წინაზე აქ ვნახე და ავი ეხაც იმედია არის. მე თუ არ გავაღვიძებ, არის კი. თხოვ. აია. ჯერ ლიბრე უნდა ვიპოვო ეხა მე. აუ არა, ეს სხვაგანა ვარ ვაფშე მგონი. აქ არ უნდა მოსულიყავ. აი წამაკრობი დავარტყათ მაშინ. ეს არის ზედაზნის 2. ლიბრე ხო იქით არის. ხო, აი ეს უნდა იყოს. ლიბრეს მხარეს ბოლო კორპუსია წითელი თეთრში. გამარჯობა, აი მოსული ვარ, ოღონდ კორპუსს ვერ ვგებულობ რომელი არის რა. რა ადგილას ხარ მეგობარო? აი შლაგბაუმი რო არის ეგრევე რო გამოცდები ლიბრეს მარცხენა მხარეს მან ვდგევარ ეხა ზუსტად. გამოსხდი კიდე იმ შლაგბაუმს და მერე არის კორპუსი ძმაო. წამოდი. აა ფანჯარა გაქვს აქეთ მხარეს რო დამინახო? აი მანქანა ვარ, უკანა შლაგბაუმთან დამიდი და დამინახავ აბა მეორე შლაგბაუმიც არის აქეთ წამოდი ბოლოში. შუქს ხედავ ხო თეთრი შუქი არა არა ჩანს ხო. აი მაისა. კი კი აი ეხლა მარცხნივ წამოდი. წამოდი კიდე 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 რა. მგზავრთან ვარ გაშლილი. აა, ხარაშო, კაი. რა ვკრიფო აქ ბიჭო? აქ კოდი რა არის? რა ვკრიფ? 13 და გაგიღებ. ლეილა. დაავადაობა კაცია ძმაო თუ დავამუღამეთ. ოპა. გამარჯობა. აი ჭამ GoPro-ს რა ჭირს, ანუ რო ვიწერ ხმას, რო ვიწყებ ჩაწერას პირველი 5 წამი, აი იკარგება ხმა რა. ხმას არ იწერს თუ ვერ გავიგე რას აკეთებს რა. ხო და ეს ეხა ვარ 32 ლარზე და რაღაცა თეთრებზე და მგონი ეს იქნება ყველაზე სწრაფი 100 ლარი ჩემს ისტორიაში. 40% არ ვიცი მე არ ვთვლი 40%-ია ჩართული. აი ამ მანქანას რო ვერ ვიტან ეგრე არაფერს. არა და კაია, ანუ რო რეცხავს კაია, მაგრამ რომ მუშაობ მაგრა მიტყდება. რაღაცა შეკვეთას ვაფშე აღარ მაძლევს და არ ხდება. აუ, ყველგან არიან ეს მანქანები. მომცა რაღაც. მაკდონალდს წერეთელი. რამდენად შეიძლება ეს წავიღოთ? აი ეგ მინდა მე რომ მალე იყოს. ისინი ძალიან დიდხანს წელავენ, 4 რო აწერია, რეალურად არის ხოლმე 10 წუთში და 15-ში ხან ვარ. ანუ ნახევარ საათში. აუ, სად გადმოდიხარ, მობას გაფიცებ რა. რო გადავდივარ ხოლმე ზებრაზე ძაღლთან ერთად, თან ჩემი ძაღლი რა დიდია რა, ეს პატარა ძაღლი იყო. 500 ჯერ ვიყურები მარჯვნივ, მერე მარცხნივ. რამე ვიღაცა, შემთხვევით არ გამოხტეს საინავად რა. ეხა გავალ სიგარეტს ვიყიდი. აი არა, სიგარეტი თუ არ მოვწიე, ნერვოზს დაემართება და მაგიტო. თან მაგარი სანთება დავითრიე, მაინც გავაძრო. აი. ნერვები დავიმშვიდე უკვე. არა მაკდონალდი ნაუზე არის კიდე. ერთი 10 წუთია ესე. მივიდეთ ვნახოთ რა ხდება ერთი აბა. აუ, ვინც ველოსიპედით დადიხართ საღოლ თქვენ ძმაო. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. გამარჯობა, აი ეს ნომერი მინდა რა შვება. სამი, ეხა ვიღო? ხო. ე მიკროფონია. რომელი GoPro-ა ეხლა? 13. რა მხილა ხარ შენ? ე. დიჟე აი ამას ჯობია. ბიჭო, მე რომ მკითხა ჯობია, კი, იმიტომ რომ ღამეს კარგად იღებს რა. ანუ ეხა ამას ღამე უჭირს გადაღება, იდეალ ვერ იღებს რა. ის ღამე იღებს კარგად და პახოთ დიდხანს იღებს რა. ერთმა მოიგო. ანგარიში? 2 0 10 ეს რა. რა იყო, ცუგო რა გჭირს? Chill bro. ეს ყავს სამი წელი? აღმართებში არ უჭირს? არა, საერთოდ. სხვა მოტორი 80. აა. პროსტა ბაიკიდან რომ ამაზე გადმოდიხარ და ეხვეწები რომ წადი ეგ თემა არის. სადმე ვარჯიშობ? კრეატინზე ვარ შემძდარი, მაგის გარეშე არ შემილია. კაროჩე, ბლენდერი. 103 იყო ჩემი, ეს. ეს არის მარტო? აუ, ადაო ბიჭო. მაგრა ბიჭებო, აბა. აუ, ყველა აქ დევს. რავი, არ უნდა გაინძრეს ეს. ეს ის ბიჭი არის იქ, რო ველაპარაკებოდი. შენ ქვევით თუ პირდაპირ? მაგრა. გამარჯობა, თქვენი არის მაკდონალდსი? კი არ არა. აი მაკდონალდმა ისე გამიწელა, რომ საათში გამომდის ეხა 20 ლარი. რამოს მაგ შაურმა მომცა ეხა რედია და მომცემს ზადულად 6 ლარს და 6 ლარს წერს მართლა ბიჭო. არ მინდა ამის წაღება რა. რა თუ რიგი იქ არ არის, კაი ავიღოთ ეს. 370, აი რავი თუ ჩანს, აი ეს. ყველაზე პრობლემატური ადგილები ეს დაღმართია ხოლმე რა, ეს ძველი რო. ვერ გავიგე ამას რა უნდა ძმაო. აუ, sorry, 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 sorry. გვიან დაგინახე ძმაო, მიმაპატიე. მე მოვედით. გამარჯობა, თქვენია ხო შაურმა? ჩემი არა, იმპერი? ამის წაღება არ არის პრობლემა, შეიძლება ამის წაღება. პროსტა მგონია რომ ძალიან ცოტას დაწერს. აუ, რა სამი ლარი ბიჭო რა. მაგრამ ერთი ის თემა რომ ქეშია და ქეში მე ეხა მინდა. მაშ სახლში მივიდე, მაშ და იქ ავიღო ქეში და მირჩენო ეხა ავიღო. აი მოდი ავიღოთ აბა. ძალიან ბევრი რაღაც თუა გავაუქმებ. ლობიანი შაშხით. What is that bro? აუ, ცუგო. გამარჯობა, ეს ნომერი მინდა. მადლობა. აი ხარ. 21 ლარი და მომცეს. Ring doorbell. ანუ სად დავრეკო, არაფერი არ წერია. აუ, სწორედ ამოვედი ეხა მე აქ. აუ, არასწორედ ვარ მოსული, ხო? სადაა აქ ბიჭო, ვერ გავიგე. მოდი აბა დავაყენოთ, შავ პირი ძალიან ზევით აქვს დასმული და შეიძლება ეს იყოს. 25 ნომერი უნდა იყოს იაკობ გოგებაშვილი. აუ, ეს არ არის ბიჭო. ისევით არის კიდე. აქედან? აი ვნახოთ აბა, რო გვაფენილია. აუ, სად მოვდივარ ძმაო? აი ეს შეკვეთა 3 ლარი უნდა ღირდეს? აი იმენა ღირსი ვარ ძმაო. სად ვარ ვაფშე მოსული? ან აქ როგორ გიყენიათ მოპედები? ხო არ დაგვარდები შენ აქედან. აუ, ქვევით არის. გამარჯობა. დიანაზე იყო. არაფერი. რა კამანდა ზევით არის ასული, ანუ აქ ცხოვრობენ და უყენიათ მოპედები და ყოველჩვეულებრივად ადიან. ან ცუდი ზედაპირია, მტკვერი და ხრეში ყრია ერთად. და პლუს ველიც არის კიდე. ბევრჯერ ვაივლი ჩაივლი აქ ცხოვრებას ძალიან მარტივად დავამუღამებ იდეაში, მას პროსტა პირველად ვარ და არ მინდა რაღაცა მივქარო ეხლა. დუ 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 დუ. ამან კარგად უნდა დაწეროს უე ეს მე მაქვს. ე ფს მოდი მოგეფერო. მოდი ფისო. სად გარბიხართ ჩემო? ეს რა მხელა საშუალო პისაა, ამაში უნდა ჩაეტიოს ეს. გამარჯობა, ეს არის? მადლობა. Entrance 1 წერია პროსტო. სავარაუდოდ კერძო სახლია, ან ჩამოვა. ხა პაწა აქ რო დავარღვიო ხო შეიძლება? ეგრევე ქვევით რო ჩავიდე და მეხლა კრუგები აღარ ვარტყა. რა უცნაური კომბინაცია, ორი კრუიზერია, არა ერთი კრუიზერია, ერთი სტრიტი და ერთი სპორტი. და იმის გარდა რომ შეკვეთები კარგები მოდის რა, მე ძალიან შქარადაც დავდივარ და ეს მე გაითვალისწინეთ. აუ, სად წავედი ბიჭო? ხო არ გავცდი. არა. ეს ტიპი არის შავი რო ვაცვი უეჭველი. აი ისა, აბა ჩემ ინტუიციას ვენდოთ ხა კერჩხიბის. გამარჯობა, კახა ხო? გემრიელად ძმაო. აი ამის ხურდა არ მაქვს მე რა ვიღებ. ამოთ ერთი 13 ლარს აწერს. 8 ლარს. 8 ლარს წერს ბიჭო, ანუ ღადაობ. ან 8 ლარი, ან ორ შეკვეთაში არის დაცინება. 8 კი არა 10 ლარისა გიქნებოდა. ეხა მივდივარ სახლში, გადავყვრი ამ მასალებს და მოვიხოდები დავბრუნდები, ისე ვეცდები რომ ძალიან მალე ვქნა, რომ ეს დროის ინტერვალი ძალიან განსხვავებული არ იყოს რა. მეც არ მსიამოვნებს რომ ძალიან განსხვავებულია ხოლმე, მაგრამ რა ვქნა, ჩვენც გევიმართებით. ო, აპლიკაციას დედა არ ყავს რა. ეს არის მესამე შეკვეთა, რომელიც ჩემ მომდის და ვერ ვიღებ. The price cannot be shown right now დაეწერება. გაქრება, აა ვიღებ და გაქრება. კაროჩე, რაც გამოვედი შეკვეთა არ მოუცია ძმაო, ვაფშე არაფერი. ერთი ის მომცა რაც განახეთ რა, რომ ვერ ავიღე. Subway ვაჟა მომცა 6:51 მეტად. Subway გაკეთდა სხვათა შორის, ძალიან გამიკვირდა, იმიტომ რომ 6 წუთი ეწერა და ესე მალე არ აკეთებენ ხოლმე ეგენი. რა მეძინებაო ბიჭო. აი ამ დროს გავიღვიძე გუშინ მე, მაგის მერე არ მძინებია. დაჟე სამუშაოდ გავედი, 50 ლარი დავწერე შუა დღეს და მოვედი, პროსტა ეგ არ ჩამიწერია. ვიღაცამ გამოიხედეს ძმა. ოი! ამირეკ რო იქნები სადარბაზოსთანო. ამ ქინქლებს უნდა დავძმაკაცდე, რომ რამენაირად აღარ შემასკნენ სახეზე რა. თან შემაწოხებელია ეგ. აქ უნდა შევიდე წესით და რიგით. ხო, ეს არის ბლოკ B2. დავბრეკოთ. ამოძვერი თვალიდან ძმობას გაფიცებ. Hello, can you open the entrance? I'm going down. Ah, okay. არა. ეხა მომცა ევროპროდუქტ მისწკევიში 8:53-ად. მივაქვს ვაკეში. მოვედით ევროპროდუქტში. ანუ ამ მას რო ავიღებ რამე კიდე მომაბას, იმიტომ რომ ცოტა რაღაც არის აქ ძალიან და ეგ არის? მადლობა. აი მეც არაფერს არ მაბავს, არქვომი ანაგი, C ბლოკი. ხო, ავალიშვილიდან ზევით რო, მერე ქვევით უნდა ჩავიდე? აი გასაგებია. ამა ვინც ვერაფერი ვერ გავუგე ძმაო. რამდენი გრადუსია ეხლა? 21 გრადუსია, მაგრამ ანუ იმენა მცივო. აუ ეს ძალიან კაი კორტებია. წესით აქ უნდა იყოს C ბლოკი. აი ეს B იყო და ეხლა C, ხო? C ბლოკი ეს არის. საიდან შევიდე პროსტო? აქედან? ხო, ეტყობა იქიდან უნდა შესულიყო. ამას კოდის ჩასაწერი არა აქვს აქ, ხო? აუ, იმედია სწორედ ვარ შემოსული. C ბლოკის ლიფტი. L-ზე მოვდივარ. L, L, ლომი. სად ხარ? ორის მერე რამდენი რაღაცა რომ შემეშალოს, ანუ B2, T, 1, P, F და L და L-ზე უნდა მოვიდე. გამარჯობა. ო, რა მალე თენდება. 6 საათია ეხლა. აუ, ჩამიხურე შეკვეთა. შეკვეთას ვერ ხურავ. ლივს. Sunset. აჰა, ნახე გადავაგდებ და მოიტანე. აჰა, ოპ. მოდი მოგეფერო. სად გარბი ხარ რა შენ სად გარბი ხარ? მოგეფერები, არაფერს არ გიზამ, მოდი. აჰა. აჰა. ვაიმე რა საყვარელები არიან. ხო, ავიღე და დაადასტურე რა. ვენდის ვაკე მომცა 8:63-ად მიმაქვს ავთორაძეზე. მზად არის? ვა, საღოლ. გამარჯობა, ეს ნომერი მინდა. მადლობა. გავაჭერით. ეს იზი ჩანს ძალიან. ესე ძმაო შენ სანამ წახვალ კი აინთება წითელი. ეს გადახაზე, ეს აი აქ მარცხნე, ხო, კაი. შეცვალეს ხაზები. რა ის საცოლში რა იქნება, აი არ ვიცი. აქ ეხლა მარტო მარჯვნივ შეიძლება წასვლა? ხო. რატო არ შევედი გვირაბში არ მკითხოთ ეგ. 41, სადარბაზო მეორე, დარბაზო მეორე ეს არის. გამარჯობათ, აი პირველ სართულზე ვარ მოსული. აი, გამარჯობათ, გამარჯობა. არა. ეხლა დამაცემინებს. ვენდის მარცხენა სანაპირო მომცა 979-ად დაახლოებით ეგრე არ მახსოვს 9 ლარი ვოჭოლი იყო და მიმაქვს შარტავაზე. არაფერი არ შემოდის თან და გამისტორდა დიდი შეკვეთა. აუ შლემი გახსნილი მაქვს. აი ისევ აქ ვერ გავაჩერებ. ის დაიმახსოვრეთ შლემს რო დაიფარებთ ეგრევე შეიკარეთ. ეგეთი წესია. დაველოდოთ აბა. აუ გადი შენ მაკლი ხარ ეხა რა სრული ბედნიერებისთვის. აუ რა მიკბინა. აუ აქ ვინ არის? ხალხო ვიღაცამ გამომხედეთ რა. ეს რა შვება? კუდი არ გაქვს? რა? კუდი არ გაქვს? ეგეც მაქვს, კი. არა, ეხა არ მაქვს, ზოგადად. ან მე ვუყურებ? ჰა? ან მე ვუყურებ? ე. შენც? ამეთყობა. საყვარელი One Piece-იო. ჩემი არის Attack of Titan. Attack of Titans-ი არის ჩემი. რანაირად? ბოლოს გააბანძეს, ხო? აი, კარგად. დაუწერია wait for someone to open door. Wait for someone open the door ნიშნავს, რომ დაელოდე ვიღაც გაგიღებს კარებსო რა, ანუ ვიღაც მაცხოვრებელი მის გავა ან შემოვა. ხო და ეგრე არ ხდება ჩემო ძმაო, ანუ ან ჩამოდიხარ და კარებს აღებ, ხო, ან არ ვიცი. Wait for someone-ს არ ვაპირებ ნაღდად ეხლა მე. ო, პრიუსი მიდი, ცოტაც. ო, ეგ არის. ეს შენობაა. აი ვრეკავთ ეხლა. აი რამეს ეხა თუ მოგვცემს ძალიან დამავალებს. 7 ლარი მინდა მგონი. 6 რა, 6 და რაღაც, 6 და რაღაცა მინდა, 6 და 10. აქ როგორ დასპაუნდი ხო არ იყავი? მოდი მოგეფერები, არაფერს არ გიზამ. მეც კატა მყავს, მოდი. რა იყო დღეს ცხოველს ვერ მოეფერი. 8 საათი გახდა თითქმის და შეკვეთა ვერ ვიშოვე. არა, ერთი მომცა 3 და 50 არა ვიღე და მაგის მერე არაფერი არ მოვუციე. თუ მჯეროდეს ძმაო, 9 ლარიანი მომცა, მაგდამალ სააკაძე. ეგა ხალხო გვეშველა. ხუთის მერე მაგრა ჭირს ხოლმე შეკვეთების აღება. არ არის ხოლმე საერთოდ. კითხოთ რა შვება ჩვენი მაკი. მეგობარო უთხარი შენ? კი, არა. ანუ რა შვება მაინტერესებს. მადლობა. Leave order at the door. ეუ ბიჭო რა მხელაა მართლა ეს ტო. იმენა შევფუთე. აა ახალი გზით და მერე ზევიდან. აჰა, ბაზარი არა, კაი. არ არის ვარიანტი რომ გავძვრე, ოდნავ მაინც არის. ის გავძვე, იცი? ო, ესე შევალ, ესე ვიზო. ო, ის რა აყენია იქ. ო, მაგარი დაბრუნილი მაქვს ეს მე აქ. ვერც ვიღებ. აა, მადლობა. Knock and leave by the door, please. 12. 24 რომელია? აა, უი. აუ, გეხვეწები ეხლა. 103-ზე ვარ. ჯიფი არ იყო დღეს, მაგრამ არა უშავს.